Merci Gringo! Sen misi de ona bir gör. Andrea Mercia da eline gülüşerse. Reçveni ise vesturet, Raisa Deidas. Turat anmalı gelgedi. გამარჯობა ბავშვებო. მოხარული ვარ რომ ისე მესტუმრეთ. ეს გადაცნობ. ჯუჯა აფრიკელს ხარბს. აი ასეც. სინამდვილეში ასეთი ხარბები აფრიკაში არასოდეს ბინადრობდა და საერთოდ ასეთი ხარბები ბუნებაში არ არსებობს. ისინი გამოიყვანეს სპეციალურად ოჯახის პირობებში საცხოვრებლად. ეს შიში გამოიყვანეს ადამიანებისთვის. ისინი იდეალური შინაური ბინადრები არიან. ჭამენ მშრალ საკვებს, ცოტა ხორცს და ძალიან უყვართ ადამიანები. ისინი ეჩოვიან თავის მეპატრონეს. ცნობენ მათ სუნს და როცა ცნობენ სხვა ადამიანების სუნს, მათ ეშინიათ და ნერვიულობენ. ისინი არასოდეს დაჩხვიტავენ თავის მეპატრონეს. როცა პატრონი ეფერება, ეკლებს კეცავენ და ამით აძლევენ საშუალებას მოეფერონ. იჩხვლიტებიან მაშინ, როცა ეშინიათ და სხვის ხელს მცნობენ. ახლა კი მათ ეშინიათ, ისინი მცნობენ, რომ უცხო ადამიანების გარემოცვაში არიან. მაგრამ ჩვენ მას რა თქმა უნდა პატრონობთ. აი ასეთები არიან ისინი. მათაც ყავთ პაციები, 2-3 ცალი. აი ასეთი საოცარი ქმნილებები არიან ზღარბები. ახლა პატარა შვილები ყავთ. სულ პაწაწინები არიან და ჯერ ვერ გაჩვენებთ. რომ არ გავაღიზიანოთ მათი დედიკო. ეს არის ბიჭი. ეს არის გოგო. მე დღეს კიდევ ახალ ბინადრებს გაგაცნობთ. ეს არის ჩინური აბრეშუმის ქათმები. ისინი ასეთი პატარები არიან და მეც აღარ იზრდებიან. და რა თქმა უნდა, მათ არავინ ჭამს. ისინი ისეთი ლამაზები არიან, რომ ასეთი სილამაზის ჭამა არავის უნდება, ალბათ ამით ახმებით. მათ აქვთ შავი კანი. ფეხებზე აქვთ მეტი თითები, ვიდრე ჩვეულებრივ ქათმებს. დებენ აი ასეთ პატარა კვერცხებს, საიდანაც იჩეკებიან ასეთივე პაწია წიწილები. ჩვენ ვხდით ამ წიწილებს. ისინი არიან სხვადასხვა ფერის, ასე რომ შეგიძლიათ მოხვიდე და დაათვალიეროთ ჩვენი პატარა წიწილები. არა, მიდი მოვეფერე, ნუგეშინია. ეს პატარა ზომის ქათმებია. შესაბამისად ისინი პატარა ზომის კვერცხდებიან. ისინი არიან ძალიან კარგი დედიკოები. დიდო ქათამი დაახლოებით 4-5 წიწილას ჩეკს. მოდით, ძალიან გამახარათ ქვენმა სტუმრობამ. Приходите, приходите. Буду очень рада.